ზოგი ისე დაიღალა, რომ დამძიმებული თავი დასასვენებლად ჩამოდო. ზოგი ყირაზე გადავიდა. ზოგი საკუთარი თავის ძიებაშია, ზოგი სადღაც გარბის. ეს პლასტელინის სკულპტურები რაჭაში ქალაქონში ცხოვრობენ. ისინი 18 წლის ზაურ გამყრელიძემ გამოძერწა. პლასტელინ ზაური ჯერ კიდევ საბავშვო ბაღში დაუმეგობრდა. თუმცა ძველი ნამუშევრები დღეს მხოლოდ ფოტოზეა შემორჩენილი. ერთხელ თურმე ყველაფერი ერთით გუნდათ აქცია. 2013 წელს კი ახალი ეტაპი დაიწყო. მაშინ პირველი ქანდაკება ერთმა პროტესტმა გააჩინა და მას შემდეგ ყველა ფიგურა კონკრეტულ ამბავს ყვება. ეს ნამუშევარი ზუსტად მაგაზია, რომ შეიძლება ერთი ადამიანისთვის ძალიან მისაღები და სწორი რაღაც მეორე ადამიანისთვის საერთოდ სხვანაირად მისაღები იყოს და ეს არნიშნავს, რომ ამის გამო ადამიანებმა ერთმანეთს შეურაცხყოფა უნდა მიაყენონ და არ მიიღონ ერთმანეთი. ძალიან მიუღებელია, იმიტომ რომ რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება მსოფლიო, გაცილებით საინტერესო იქნება აქ ცხოვრება და არ შეიძლება რომ რაღაც განსხვავებულად პატივი არ შეთე და ხელი შეუშალო განვითარებაში ასეთი რამე. და უშეველიან რა დონეზე მიუღებელიც არ უნდა იყოს საზოგადოებისთვის და უცხო. არ შეიძლება რომ საზოგადოება მას მოკლას და განადგუროს განსხვავებული. განსხვავებულის განადგურება არ შეიძლება მე ასე მგონი. ჯერ ყველაფერი მითითხება, რომ მოდის თავში იდეა. ეს იდეის მოსვლის პროცესი საკმაოდ საინტერესოა და შემდეგ უკვე ამის სამიდე ვარიანტში განხორციელება სჭირდება. რაღაც გადავედი უკვე ასეთ სისტემაზე, რომ ჯერ ვაკეთებ კარკას, ესე მავთულებით, რომელსაც შემდეგ ვამაგრებ ეს აი ხეში. და შემდეგ უკვე პასტელინით ამას ვავსებ და მიმყავს იქამდე, რაც მქონდა თავში დაწყებისას. რაღაცებს მოვიტან კიდე რაც ჭირდება. თანამედროვე ხელოვნების ძირითადი დანიშნულება ის არის, რომ უნდა ილაპარაკოს და ილაპარაკოს პრობლემებზე და მთავარი ეს არის, მე ამას ვცდილობ ზუსტად, რომ რაღაც ყველა ჩემი ნამუშევარი რაღაც პრობლემაზე ლაპარაკობდეს. ეხლა მარტო სიმამაზე და პოეზია რო ჩიტები ჭიკჭიკად გადაიქცეს, ამან მეეჭვება რამე დიდად შეცვალოს. ხელოვნებას აქ ძალა, რომ ბევრი ცვლილება შეიტანოს გარემოში და ზუსტად ამას უნდა ემსახურებოდეს ჩემი აზრით. ქალაქში ცხოვრება შეიძლება დამხმარებოდა იმ მხრივ, რომ სხვებსაც ენახათ და რაღაც უფრო მეტი ადამიანის აზრი გამეგო ამაზე. თუმცა მე ვფიქრობ, რომ შემოქმედებითი განვითარების თვალსაზრისით აქ ყოფნა გაცილებით დამეხმარა, ვიდრე იქ ყოფნა. იქ გაცილებით მეტი საშუალება არ სხვადასხვა რამით დაკავდე და შეიძლება დიდად რაღაც გამეგრძელებინა ამ ყველაფრის კეთება, ანუ არ დამინტერესებულიყავ ისეთან. საურმა სკოლა წელს დაამთავრა. ელოდნენ, რომ ქანდაკების სიყვარულის გამო სწავლა სამხატვრო აკადემიაში გააგრძელებდა. მან კი თავისუფალ უნივერსიტეტში ბიზნესის ადმინისტრირების ფაკულტეტზე ჩააბარა. თუმცა გვითხრა, რომ ძერწვას არ შეწყვეტს, მაგრამ მეტი თავდაჯერება მჭირდებაო ამბობს. ნამდვილად არ ვიცი რა იქნება მომავალში. ერთი ის ვიცი, რომ ამას ალბათ თავს ვერ დავანებებ და მუდმივად გავაგრძელებ, იმიტომ რომ არ ვიცი ამის გარეშე ალბათ გამიჭირდება ძალიან. რაღაცან მნიშვნელოვანი ნაწილი გახდა ჩემი ცხოვრების და ნუ თუ რამე წარმატებას მოიტანს, ახალ ხელოვნება ისეთი რამეა, ძალიან პირადი სივრცეა, ხო? ყველა ხელოვანი რაღაც თავის შინაგან სამყაროს გადმოსცემს ამაში და მე წარმატება ძირითადად იმაზეა დამოკიდებული, ეს შინაგანი ემოციების რაღაც მატერიალიზება რამდენად მივა სხვებთან და რამდენად აგრძნობინებს იგივე სხვებს. და რა ვიცი, თუ მოხდება ისე, რომ სხვებიც იგრძნობენ და გაიგებენ იმას, რაც არის ჩემ ნამუშევრებში, ნუ მე ალბათ უკვე დავფიქრდები რამდენად სერიოზულად გავყვე ამ ყველაფერს. ამ ზაფხულს აურ გამყრანიძის პლასტილინის განდაკებებმა პირველად დატოვეს მათი ავტორის სამუშაო ოთახი. ამბროლაურის სახვითი ხელოვნების მუზეუმში ზაურის პირველი პერსონალური გამოფენა გაიხსნა.